უმაღლესი საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის და წევრის არჩევის საკითხი კვლავ კითხვითი ნიშნის ქვეშ დგას. უსკოს დასაკომპლექტებლად საჭირო 11 ხმას დღეს კიდევ ერთი გამოაკლდა. ამჯერად პროცესებში მონაწილეობაზე უარს მედია ვასაძე აცხადებს. გიორგი მასალკინის მსგავსად დამოუკიდებელი დეპუტატიც ამბობს, რომ საკანონმდებლო ორგანოში შექმნილი სიტუაცია ფარს და ემსგავსა და ერთცულოვნება არც მართველ გუნდშია. მედია ვასაძე ირწმუნება, რომ უსკოს თავმჯდომარეობის კანდიდატმა ბათუმის საკრებულოს თავმჯდომარე ირაკლი ჭეიშვილისგან საკუთარი კანდიდატურის მოხსნის მითითება მიიღო. დეპუტატი დარწმუნებულია, რომ ქარცივაძე მითითებაში ასრულებს, მას კი თამაშში მონაწილეობა არ სურს. დამოუკიდებელი დეპუტატის მსგავსად ფიქრობენ ნაციონალურ მოძრაობაშიც. ოპოზიციონერი დეპუტატები უსკოს დაკომპლექტების საკითხის ხდომის დღის წესრიგიდან ამოღებას ითხოვენ. უსკოს დაკომპლექტების იმედი უკვე დაკარგა მართველმა გუნდმაც. ალექსანდრე ჩეტიშვილის ხდომამდე ერთი კვირით ადრე ხელახალ კონკურსზე საუბრობს. რომელიც გახავთ ჭეიშვილი, მისცა წინადადება კანდიდატს დავით ქარცივაძეს კანდიდატურის მოხსნაზე. ის არ ეთანხმება ამ პროცესს, თუმცა წინასწარ შემილია უკვე თქვა, რომ მას ეს წაგებული აქვს, ბრძოლას ვეძახი ახლა მე ამას, იმიტომ რომ სხვა არაფერი არ ქვია. ნუ ასეთ ვითარებაში, როდესაც ერთი კოალიციიდან ერთი უმაღლესი საბჭოს წევრის სავარაუდო მივლინება ფიქსირდება, გამოდის რომ ეს საკითხი არის უპერსპექტივო და თუნდაც ამ მოტივაციით მე აღარ ვაპირებ კენჭისყრაში მონაწილეობას. სამწუხაროდ შემოთავაზებული კანდიდატები არიან აბსოლუტურად პარტიის აქტიური მხარდამჭერები და წევრები. ჩვენ არ მივიღებთ ამ პროცესში მონაწილეობას, ჩვენ დავესწრებით ხდომას, მაგრამ კენჭისყრაში არ მივიღებთ მონაწილეობას, ასევე მოუწოდებ უმაღლეს საბჭოს ხელმძღვანელობას, რომ არ მიიღოს არაგონირული გადაწყვეტილება და კენჭისყრაზე არ გაიტანოს საკითხი წევრის არჩევასთან დაკავშირებით, სადაც ერთია მხოლოდ ესე ვთქვათ კანდიდატი და ვართ იმ რეჟიმში, როდესაც ვერ მირჩევთ კანდიდატს. მაგრამ კანონმდებლობა გვაძლევს, რომ შევდოთ კონკურსები და უყაროთ კენჭი, ეს გაგრძელდება მანამ, სანამ არ არჩევ ახალი უმაღლეს საბჭო. ან ჩავარდება ეხლა? მას მომდა აქ ფორმაც აგვეკეთებინა ელემენტარულად. ირაკლი ჭეიშვილი ვერ აიძულა დავით ქარცევაძე მეხსენ განათურა, მე სამჯერა მროთ მას არ მოუხსნია წამოდგენილი იყო და ასე თუ მოხსნის ეს აგვე მე საბჭოში არა ვარ.